Georgian reading practice number one. გამარჯობათ. თქვენ აქ ვცხოვრობთ. დიახ. აქ ბინას. ვქირაობ. ძალიან სასიამოვნოა. მეც აქ ახლო ვცხოვრობ. ვცხოვრობ. ჩემი სახელია თამაზი. თქვენი? ჩემი სახელია ქევინი. თქვენ ამერიკელი ხართ? თუ ინგლისური? ამერიკელი. თქვენ ქართველი? დიახ. ქართველი. რა კარგად ლაპარაკობთ? ქართულად. ქართულად. გმადლობთ. გმადლობთ. დიდი ხანია. თიბლიში ცხოვრობთ. უკვე სამი თვეა. აქ სწავლობთ? თუ მუშაობთ? ვწავლობ და მეუშავ. ინგლისურს ვასწავლი სკოლაში. მართლა? რა საინტერესოა. თქვენ მუშაობთ? თუ სტუდენტი ხართ? სტუდენტი ვარ. თქვენ ლაპარაკობთ ინგლისურად? ლაპარაკობ, მაგრამ ცუდად. ძალიან სასიამოვნოა. თქვენი გაწინობა. მეც მოხარული ვარ, რომ გაგიწანით. ნახვამდის. კარგად იხავით. გამარჯობათ. თქვენ აქ ცხოვრობთ? დიახ. აქ ბინას. ვქირაობ. ძალიან სასიამოვნოა. მეც აქ ახლა ვცხოვრობ. ჩემი სახელია თამაზი. თქვენი? ჩემი სახელია ქევინი. თქვენ ამერიკელი ხართ? თუ ინგლისური? ამერიკელი. თქვენ ქართველი? დიახ. ქართველი. რა კარგად ლაპარაკობთ ქართულად? გმადლობთ. დიდი ხანია. თიბლიში ვცხოვრობ. უკვე სამი თვეა. აქ სწავლობ თუ მუშაობ? ვწავლობ და ვმუშაობ. ინგლისურს ვასწავლი სკოლაში. მართლა? რა საინტერესოა. თქვენ მუშაობთ? თუ სტუდენტი ხართ? სტუდენტი ვარ. თქვენ ლაპარაკობ ინგლისურად? ლაპარაკობ, მაგრამ ცუდად. ძალიან სასიამოვნოა. თქვენი გაწინობა. მეც მოხარული ვარ, რომ გაგიწანით. ნახვამდის. კარგად იხავით.